ძალადობა სიყვარული არ არის. ძალადობა კლავს. შეაჩერე და დაიცავე სიცოცხლე. დაიცავე სიცოცხლე, შენ კანონი გიცავს. შენ გაქვს სიცოცხლის უფლება. კანონი გიცავს. გაუფრთხილდით სიცოცხლეს. ძალადობა დანაშაულია. სიყვარული არ კლავს. არ დაუშვა მკვლელობა. იმოქმედე. მკვლელობას გამართლება არ აქვს. Nu șețcot sițoțhles. Zaladoba danașaulia. Chemi, șeni, sxuisi sițoțhle, quella perze ghirebuli. Sheachere femicidi. Sheachere femicidi. Sheachere femicidi. Zaladobas ar aqs gamartleba, aseti araerti video chaiitsera gavtselda da mishnelovania rom teli sazogadoeba gavtseldes am ideis tsinaagmdeg da ara marto suprastan an televizorshi utkvat ro zaladobas ar aqs gamartleba, es chven tsnobierebash, chven qoveldgvorobash da chvens ojakhshi, shvilebtan urtiertobash da shvilebtan agzrdashi iqos gamokhatuli, me mikharia ro soret am temaze saubars viqebt, chven stumrebtan ertad kalbatoni Salome Shengelia sakartvelos generalur prokuraturis adamianshi upleba tatatsvis departamentis uprosi da batoni Emzar Gagnidze sakartvelos dasavlet sakartvelos saulko prokuroris moadgile. Mogesalmebit, didi madloba vikhebt chvens gadatsemash monatsilebas. Kalbatoni Salome, pirl shekitkhvas tkven dagisvat, ai ram gansazghra da gadagatsqvatinat ro ai soret am etapze iqo mishnelovani am video kampaniis tsatsqeba. Madloba moțvevistvis, madloba am temit dainteresebistvis. Sakartvelos prokuraturam daiqo mashtaburi kampania femicidis tsinaaghmdeg, romlis mtavari mizani sazogadoebis tsnobierebis amaghleba da danashaulis prevencia. Prokuratura ukve tslebia atarebs mkatsr sisxlis amartlis politikas khalta mimart zaladobis da ojakhuri danashaulis tsinaaghmdeg brzolis mimartulebit, magram gamotsdilebam da kulevam gvachvena rom kholod mkatsr sisxlis amartlis politica, femicidis shemtkhoebs ver sheachereps, ver acherebs, shesabamisad mishnelovania sazogadoebis titueuli tsevris chartuloba, sazogadoebam gaithavisos is socialuri pasokhismgebloba, rats aqs femicidtan brzolis da prevenciis natsilshi da mishnelovania rom sazogadoebis titueuli tsevri ikneba es mezobeli ojakhis tsevri, natesavi, megobari, masstavlebeli, ekimi, nebismieri piri, visats ekneba shesadzlo zaladobastan dakavshirebuli informatsia აუცილებლად მიმართონ ამ პირებმა სამართალდამცავ ორგანოებს, პოლიციას, რომ მოხდეს მაშინვე მყისიერად გამოძიების დაწყება და შემდეგ უკვე ეფექტიანად სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყება და ავირიდოთ ისეთი მძიმე დანაშაული, როგორიც არის ფემიციდი. წინაც მოხდა სამწუხაროდ ესეთი ფაქტი და ეს ძალიან სამწუხაროა და ყოველთვის ამაზე ხდება ზუსტად ხაზგასმა, რომ აი თუნდაც მეზობლების პასუხისმგებლობა როცა გესმის აი კედლის იქიდან, რომ აშკარად რაღაცაშია საქმე. Așcarat, ჩხუბი, așcarat, კონფლიქტია, კიბილია, ცივილია და ამ დროს მაინც რაღაც ძალიან დიდ ნაწილს ერთვება ის მომენტი, რომ აი ცოლქმრის ჩხუბში როგორ ჩავერიო და ეს ამას თვითონ მოაგვარებს ოჯახი და რეალობაში შემდეგ უკვე ძალიან გვიანია, როდესაც ადამიანი გარდაცვლილია და ალბათ ერთ-ერთი მთავარი მიზანი ზუსტად ეს არის, რომ ყველამ გაითავისოს საკუთარი პასუხისმგებლობა, ესეთ დროს იქნება ეს ქუჩაში, სამეზობლოში თუ ნებისმიერ ადგილას, ხო ესე? Ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების თითოეული წევრის ჩართულობა და ფემიციდს როგორც წესი საფუძვლად უდევს სწორედ გენდერული უთანასწორობა და საზოგადოებაში გავრცელებულია ძალიან ბევრი გენდერული სტერეოტიპი, რომელიც გარკვეულწილად მოძალადებს აძლევს იმის საშუალებას, რომ იძალადონ ქალზე, მოკლან და შემდეგ უკვე მკვლელობა გაამართლონ როგორც ღირსების სახელი ჩადენილი დანაშაული და სწორედ აქ არის საზოგადოების როლი მნიშვნელოვანი, რომ მოძალადებს დაანახონ, რომ ღირსების ადგილი, როდესაც ძალადობასთან გვაქვს საქმე, არ არის და რომ სიყვარული არ კლავს და თქვენ რაც ახსენეთ, დუმილი ხშირად არის დანაშაულში თანამონაწილეობა და როდესაც ჩუმდებით ძალადობის შემთხვევების დროს და არ ვრეკავთ პოლიციაში, ასეთ შემთხვევაში რაღაცნაირად თანამონაწილე ხდებით შემდეგ უკვე ამ მძიმე ფემიციდის შემთხვევების. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალადობის პირველივე შემთხვევის დროს განხორციელდეს შეტყობინება სამართალდამცავ ორგანოებთან, რომ ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ფემიციდი ესე უცებ შემთხვევით არ ხდება. ხო, ამას ეს მინდა ყო
ძალადობის ციკლი და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია რომ პირველივე შემთხვევისთანავე მოხდეს ამ ძალადობის აღკვეთა. Მაგრამ აი ეს არის ზუსტად მნიშვნელოვანი ბატონო იმზარ თქვენ მინდა გკითხოთ რომ პირდაპირ ფატალური შედეგი არასდროს არ დგება. ყოველთვის სამწუხაროდ ამას უდგას წინაპირობა და შეიძლება ეს იყოს ძალიან ბევრი წელი თანაცხოვრების რომელიც ძალიან უჭირთ და ყველა სხვადასხვა მაგრამ ხშირ შემთხვევაში მეორე მანახევრების მხრიდან ქალების მხრიდან არის შიში იმის რომ ერთი დარეკვა პოლიციაში შეიძლება ქმრისთვის იყოს რაღაცა ერთ უფრო მეტად გაცხარების მიზეზი, მაპროვოცირებელი და უარესი მოხდეს. Და ამიტომ თანახმარიან იმაზე რაც არის, ოღონ არ გაუარესდეს მდგომარეობა და მართლა სიკვდილამდე არ მივიდეს. Აი ასეთ შემთხვევაში, ეს არის ძალიან გავრცელებული შემთხვევები. Ასეთ დროს როგორ შეიძლება პრევენცია მიმუშაოს ისე რომ ერთი ზარიც იყოს გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი. დიახ, პირველ რიგში მეც მოგესალმებით, მადლობას გადაგიხდით საკითხით დაინტერესებისათვის, ასევე მოწვევისათვის. Რაც შეეხება ჩვენი შეხვედრის მთავარ თემატიკას, რა თქმა უნდა, პროკურატურის ეგიდით დაიწყო ფემიციდის წინააღმდეგ კამპანია, რაშიც საქართველოს გენერალური პროკურორიც აქტიურად არის ჩართული, უშუალოდ კურირებს აღნიშნულ საკითხებს, ქალბატონ სალომესთან ერთად. Ჩვენც როგორც მონაწილე პროკურორები მაქსიმალურად ჩართულები ვართ ხსენებულ კამპანიაში, რათა თავიდან იქნეს აცილებული ყოველი შემდგომი შემთხვევა. Რაც შეეხება თქვენ მიერ გაჟღერებულ საკითხს და პრობლემას, რა თქმა უნდა, დაგეთანხმებით, რომ ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა დღეს ჩვენს ყოველდღიურ საქმიანობაში. Მე როგორც დასავლეთ საქართველოს საოლქო პროკურორის მოადგილე, ყოველდღიურად ჩართული ვარ ხსენებულ საქმეებზე და სწორედ ეგ არის პრობლემატიკა, როდესაც ქალბატონები მიუთითებენ მსხვერპლები, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, მანამდე აქვს ლატენტური ხასიათი, ანუ დაფარულია მათ მიმართ განხორციელებული ძალადობრივი ქმედებები და იმ შიშის გამო, რომ ხვალ უფრო რთული ფორმით არ გამოიხატოს აგრესია მათ მიმართ, არ მიმართავენ სამართალდამცა უწყებს. Რეალურად ვერ ბედავენ და ვერ დირეკავენ. ეს არის ის პრობლემა, რომ მათი შინაგანი დამოკიდებულება შიშით არის განპირობებული. თუმცა ჩვენ სწორედ ამ კამპანიის ფარგლებში, ჩვენ მხოლოდ ფემიციდის საკითხებზე არ ვართ ორიენტირებულები, უშუალოდ ქალთა მიმართ ძალადობასთან დაკავშირებითაც ვაჟღერებთ მესიჯებს და მე როგორც ერთ-ერთი რიგითი მოქალაქე ამ გადაცემიდან და არა როგორც პროკურორი, მიმართავ ყველა იმ ძლიერ მამაკაცს, რომელსაც თავი წარმოუდგენია ღირსების დამცველად, რომ არანაირი მოტივით არ შეიძლება გამართლდეს ქალთა მკვლელობა. შესაბამისად, როდესაც ადამიანი ამ მარტივ გამოსავალს პოულობს და მოქმედებაში პოვებს გამოხატულებას, ხომ ეს არის მათი მხრიდან გამოხატული სუსტი ნაბიჯი და ეს არ შეეფერება სწორედ იმ მამაკაცს, რომელსაც თავი მიაჩნია ძლიერ ვაჟკაცად ეგრეთ წოდებულად. შესაბამისად, ჩვენ როგორც სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლები მაქსიმალურად ინფორმირებას ვახდენთ ყველა იმ შემდგომ მოწყვლადი კატეგორიის ადამიანების მიმართ, რომ მათ პირველივე შემთხვევაში მოგმართონ ჩვენი მხრიდან გადაიდგას მყისიერი ნაბიჯები იმისათვის, რომ თავიდან იქნეს აცილებული ყოველგვარი ძალადობრივი აქტი. აი ამისთვის სწორედ ხომ კიდევ შემთხვევით მინდა ვისარგებლო, მადლობა გადაუხადო საზოგადოებისთვის ცნობილ ყველა იმ ადამიანს, ბატონ ნიკოლოს, იმისათვის რომ ჩართულები ხართ ჩვენ ამ კამპანიაში, აქტიურად თანამშრომლობთ ჩვენთან და რა თქმა უნდა ეს ხელს შეუწყობს იმას, რომ თავიდან ავიცილოთ ფემიციდის შემთხვევები. რაც შეეხება თვითონ გაჟღერებულ პრობლემატურ საკითხებს, ამასთან დაკავშირებით ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობთ, ჩვენ გვყავს სპეციალური კოორდინატორი სამსახურიც, რომლებიც შეტყობინების მიღების მომენტიდანვე ერთვებიან საქმეებში პროკურორებთან ერთად, უშუალოდ ახდენენ პრობლემის იდენტიფიცირებას და ამ პრობლემის აღმოსაფრქველა ფსიქოლოგიურ დახმარებას უწევენ მსხვერპლებს. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ერთად აღებული იქნება მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოების გაერთიანების შედეგად მიღწეული შედეგი. ანუ თუკი ჩვენ საზოგადოების ყველა წევრი არ შევთანხმდებით, რომ დავგმოთ ძალადობა ერთობლივად, სხვა შემთხვევაში შედეგი ვერ მიიღწევა. ვერც ერთი სამართალდამცავი ორგანო, თუნდაც კოორდინირებულად, თუნდაც ცალკე აღებული, ვერ მიაღწევს იმ შედეგს, რასაც ფემიციდის შემთხვევების თავიდან აცილება ჰქვია, თუკი თითოეული მოქალაქის თავში არ იქნება გააზრებული ის, რომ ყოველგვარი ძალადობა არის დასაგმობი, ვინაიდან ძალადობიდან ფემიციდამდე არის სწორედ ერთი ნაბიჯი. ეს არის სამწუხარო რეალობა დღეს. ხა თქვენ ახსენეთ ეს ადამიანები, ვინც ამ აქციაში მონაწილეობენ. ნიკოლოზი მონაწილეობს და ასევე მთელი სია გვაქვს, სადაც უმეტესად არიან კაცები წარმოდგენილი. ეს ალბათ სპეციალურად მოხდა, რომ მაინც კაცის მხრიდან იყოს უფრო მეტად მოწოდება, რომ ამ ადამიანებმა, პოტენციურმა მოძალადებმა რაღაცნაირად კაცთან გააიგიონ თავიანთი თავი და უფრო მისაწვდომი იყოს ეს მესიჯები, ხო? დიახ, რა თქმა უნდა, ესეც არის ერთ-ერთი ჩვენი მხრიდან მიზანმიმართული ნაბიჯიც იმ მხრივ, რომ სწორედაც მამაკაცებმა უნდა გავიაზროთ ეს შემთხვევა ყველა მერთად აღებული და თქვენ შეეხეთ, როდესაც საუბრობდით ჩვენ გადასემის დაწყებამდეც, რომ ჩვენც უშუალოდ შემსწრენი ვართ არაერთი ძალადობრივი ფაქტის ზოგადად ადამიანები ქუჩაში, როდესაც მოძრაობთ და ეს არ უნდა იყოს იმის გამამართლებელი, რომ პრობლემა მე არ მეხება. ეს პრობლემა დღეს არ შეიძლება. ჩემი საქმე და სხვის საქმეში ხარ ჩავერევი, ეს არის თანამონაწილეობა მკვლელობაში. რა თქმა უნდა.
ეს არის ის შემთხვევა, როდესაც დუმილი კლავს სწორედაც, რომ დუმილი არის დამღუპველი და სწორედ ჩვენ ქმედებებში უნდა გამოხატოთ ის თანადგომა, რაც გამოიხატება ყისიერ მიმართვაში და ეფექტიანი ნაბიჯების გადადგმაში. ეს პირველ რიგში ქალების სოლიდარობა უნდა იყოს ძალიან ძლიერი და მკაფიო ქალების მისამართი და არა პირიქით, რასაც ძალიან ხშირად ვაწყდებით ხოლმე მათ შორის სოციალურ ქსელებშიც. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, წარმატებებს გისურვებთ და იმედია, რომ ეს კამპანია გამოიღებს მართლაც რაღაც კონკრეტულ და რეალურ შედეგებს ამ პრობლემასთან ბრძოლის გზაზე.